როგორც წინა ვიდეოებში ვთქვით, მზისგან დაშორება არ არის ის, რაც განაპირობებს ზამთარი გვექნება თუ ზაფხული დედამიწაზე. და ამას სინამდვილეში განაპირობებს დედამიწის ბრუნვის ღერძის დახრილობა, დედამიწის ორბიტა, უიმე, თითქმის ზუსტად თანაბრად დავშორე, ასე ვერც გავარჩიო, ცოტა შორს ავიღებ ამას. დახრილობა დედამიწის ორბიტის სიბრტყის მიმართ. და ნუ მაინც ძალიან თითქმის გაურჩეველი არის ეს და მოდი კიდე უფრო ცოტა შორს გავაკეთებ. რა თქმა უნდა, გაურჩეველი უნდა იყოს, კიდე 3% განსხვავება არ არის მარტივი შესამჩნევი. მაგრამ მაინც ცოტა რომ გესმოდეს. ესე იგი, ეს არის პერიჰელიონი, როგორც თქვით. პერიჰელიონი. ყველაზე ახლო წერტილი ორბიტაზე მზესთან და ეს არის აპელიონი. ძალიან არ მომწონს აპელიონი უფრო მომეწონებოდა. იმიტომ რომ ჰელიო უნდა შედიოდეს, ანუ ჰელიო ხომზე. და ნუ დანარჩენი ორბიტა შესაბამისად მაინც დავხატავ. თუმცა ნუ გადასავალი ნახატი არ გამოდის, იმიტომ რომ უკვე ამაზე ახლო წერტილი მე მგონი აქ მაქვს, მაგრამ არ აღშოს. ეს არის მოკლედ ჩვენი ორბიტა ზის გარშემო. მაგრამ ახლა შეიძლება გაჩნდეს ერთი კითხვა. თუ მივაქცევთ ყურადღებას იმას, რომ მოდი ქვემოთ ნახას გავაკეთებ და აქ უკვეთ გაუსვამ მაგას ხაზს. თუ მივაქცევთ ყურადღებას იმას, რომ როცა ჩვენ გვაქვს ჩრდილოეთით ზამთარი, ესე იგი ზამთარი, სამხრეთით ამ დროს არის ზაფხული, ესე იგი ეს არის ზაფხული. ამ დროს ვართ უფრო ახლოს მზესთან, ანუ ზამთარი, ჩვენი ზამთარი, ან სხვაგვარად რომ ვთქვათ, პერიჰელიონი არის ჩვენი ზამთრისას. ანუ პერიჰელიონი არის იანვარში. იანვარი, ანუ ჩრდილოეთ პოლუსის ზამთარი არის მზის სიახლოვეში. და სამხრეთ პოლუსის კი არა და ნახევარსფეროს, ისევ პოლუსს ვამბობ. და სამხრეთ ნახევარსფეროს ზაფხულიც ასევე არის უფრო სიახლოვისას მზის. და პირიქით, როცა ვართ შორს მზისგან, ჩვენ მაშინ გვაქვს ზაფხული, ესე იგი ჩვენი ზაფხული არის მაშინ, აი ეს არის ზაფხული. მოდი ხაზს გავუსვამ, აი აქ გვაქვს იანვარი. და აი აქ გვაქვს ივლისი. ანუ ზემოთ ივლისი. ესე იგი აპელიონი არის ივლისისას. და შორს როცა ვართ მზისგან, მაშინ სამხრეთ პოლუსზე კი არა და სამხრეთ ნახევარსფეროში არის ზამთარი. ისევ რა თქმა უნდა, შორს ყოფნა და ახლოს ყოფნა არ განაპირობებს, მაგრამ თან შეგვიძლია დავაკვირდეთ ამასაც, ხო? ა, ესე იგი, ჩვენ ზამთარი როცა გვაქვს, ახლოს ვართ მზესთან, ზაფხული როცა გვაქვს, შორს ვართ მზისგან. და პირიქით სამხრეთ ნახევარსფეროში, როცა ახლოს ვართ, ზაფხული მაშინ აქვს და როცა შორს ვართ, ზამთარი მაშინ აქვს. და შეიძლება გაჩნდეს ასეთი კითხვა. მიუხედავად იმისა, რომ სულ რაღაც 3% არის განსხვავება, ხო? მანძილს შორის. განსხვავება. ეს მაინც ნიშნავს იმას, რომ მთლიანად პლანეტა უფრო მეტ ენერგიას მიიღებს მზისგან, როცა ახლოს არის, ვიდრე როცა შორს არის, ხო? იმიტომ რომ რაც უფრო ახლოს ხარ, მით უფრო ნაკლებად არის გაბნეული სივრცეში ის მზის სხივები, რაც შენ გვხვდება. რაც უფრო შორს ხარ, მით უფრო დიდ სფეროზე არის ეს სხივები გადანაწილებული და უფრო ნაკლები სხივი გვხვდება შენ სხივი ბრჭყალებში, ნუ სინათლე. ხო და ჩნდება კითხვა. თუ სამხრეთ ნახევარსფეროს ზაფხული აქვს, როცა მზესთან ახლოსაა და ზამთარი აქვს, როცა მზისგან შორსაა. უფრო მკაცრი სეზონები ხომ არ აქვს, ვიდრე ჩრდილოეთ ნახევარსფეროს, რომელსაც ზამთარი აქვს მზესთან ახლოს და ზაფხული აქვს მზისგან შორს. ესე იგი, ხომ არ არის უფრო მსუბუქი ზამთარი და უფრო გრილი ზაფხული ჩრდილოეთისთვის და სამხრეთისთვის უფრო ცხელი ზაფხული და უფრო ცივი ზამთარი, უფრო მკაცრი ზამთარი. და მოდი ვუპასუხოთ ამ კითხვას. ამისთვის გავატაროთ მოდი აი აქ ეკვატორი. ახლა დაუკვირდეთ სამხრეთ ნახევარსფეროს. სამხრეთ ნახევარსფეროში არის მეტი წყალი. და შეიძლება გახსოვთ, რომ წყალს აქვს ძალიან მაღალი კუთრი სითბო ტევადობა. უფრო მეტი ვიდრე მიწას ყოველ შემთხვევაში. რა არის კუთრი სითბო ტევადობა? რა არის შინაარსი? შინაარსი არის ის, რომ თუ მაქვს თქვა 1 კილოგრამი წყალი, უფრო მეტი სითბო უნდა გადავწე. უფრო მეტი ენერგია უნდა გადავწე, რომ 1 გრადუსით შევცვალო მისი ტემპერატურა, ვიდრე იგივე მასის მიწა რომ მქონდეს მაგალითად. ეს ნიშნავს იმას, რომ სამხრეთ ნახევარსფერო კი მიიღებს უფრო მეტ ენერგიას, ახლოს როცა ვართ მთლიანად დედამიწა იღებს უფრო მეტ ენერგიას მზისგან, ვიდრე როცა შორს ვართ. და ზაფხულში კი იღებს დიდი რაოდენობით ენერგიას, მაგრამ თან
წყალი მეტი არის სამხრეთ ნახევარსფეროში, ამიტომ სამხრეთ ნახევარსფერო უფრო მეტ ენერგიას შთანთქავს ისე, რომ ჯამურად ტემპერატურა არ შეიცვალოს. ანუ წყლის ტემპერატურა უფრო ნაკლებად შეიცვლება მეტი ენერგიის შთანთქმით, ვიდრე ჩრდილოეთ ნახევარსფეროს შემთხვევაში. ეს ნიშნავს იმას, რომ წყალი რაღაცნაირად მოდერირებას უკეთებს კლიმატს, ანუ ამსუბუქებს მოკლედ ამ სეზონებს მაინც. ამსუბუქებს. ასე რომ მიუხედავად იმისა, ანუ რა თქმა უნდა, ამინდი არის ძალიან კომპლექსური, ძალიან კომპლექსური რამ, მაგრამ ძალიან პრიმიტიულადაც რომ ვილაპარაკოთ და უბრალოდ წყლის გავლენაზეც რომ ვისაუბროთ, ეგეც კი საკმარისია იმისთვის რომ ვთქვათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ სიახლოვისას უფრო მეტი ენერგია მიიღება, ანუ უფრო მეტ ენერგიას იღებს დედამიწა მზისგან, აი ამ ეფექტის გამო სამხრეთ ნახევარსფეროში დიდად განსხვავებული სეზონები არ არის ვიდრე ჩრდილოეთ ნახევარსფეროში. Ну, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურ წერტილებს თუ აირჩევ დედამიწაზე, მიუხედავად იმისა, რომ თუნდაც ერთ სარტყელში არის ხო, ან ერთ გრძედში, ერთ განედში უფრო მნიშვნელოვანია. მაინც გექნება განსხვავებული ამინდები, იმიტომ რომ დამოკიდებული არის ეს ყველაფერი უამრავ ფაქტორზე, რა სიმაღლეზე ხარ, რა გეოგრაფიული ობიექტები გაქვს, გარშემო, ასე შემდეგ. მაგრამ ასევე შეგვიძლია აღნიშნოთ, შეიძლება გახსოვთ, რომ სამხრეთ ნახევარსფერო კი არა და სამხრეთ პოლუსი არის უფრო ცივი, ვიდრე ჩრდილოეთ პოლუსი. მაგრამ ამას თავისი მიზეზი აქვს. ანუ უფრო მნიშვნელოვანი მიზეზი, ვიდრე ის, რომ როცა შორს ვართ დედამიწისგან, მაშინ არის აქეთ, კერძოდ, როცა შორს ვართ მზისგან, მაშინ არის აქეთ ზამთარი. უფრო მნიშვნელოვანი მიზეზი არის ის, რომ აქ გაცილებით მაღალი არის ტერიტორია, ანუ ალპურ ზონებში ხარ სამხრეთ პოლუსზე, ნუ ყველგან არა, მაგრამ მაინც. გაცილებით უფრო მაღალი არის ყველგან ტერიტორია აქ. დიდ სიმაღლეზე ზღვის დონიდან, ვიდრე ჩრდილოეთით. შესაბამისად, ეგ განაპირობებს უფრო მეტად მის სიცივეს. და ერთი რაღაცა, რასაც მაინც მინდა რომ ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ ყველა ვიდეოში, სადაც ასეთ რუკას ვიყენებ, მინდა რომ გაუსვა ხაზი, ეს არის მერკატორის პროექცია. რაც ძალიან ამახინჯებს სინამდვილეში რუკას, რაც უფრო ჩრდილოეთიდან სამხრეთით მიდიხარ, ანუ ეკვატორს რაც უფრო შორდები. და ამ პატარა უჯრებსაც ეთყობა, ხო? ანუ აი ეგ კვადრატებია, და რაც უფრო შორს მიდიხარ, ჩანს რამდენად გაწელილი არის სინამდვილეში. ანუ სხვაგვაროდ რომ ვთქვათ, გრენლანდია არ არის სამხრეთ ამერიკაზე უფრო დიდი. ან სხვაგვაროდ რომ ვთქვათ, აი რუსეთი რომ ავიღოთ, რუსეთი ხო არის დაახლოებით აი ეს. Ну, დაახლოებით. შეიძლება რაღაცები მოიცვი ხოლმე სხვა ჩიგნით, მაგრამ და თითქოს აფრიკაზე დიდია. სინამდვილეში აი გლობუსს რომ დახედოთ, ან უფრო მარტივად Google Maps-ს რომ დახედოთ, უფრო სწორედ Google Earth-ს, მაგრამ Google Maps-საც აქვს მეგონია. აი აქ ჩაეტევა რუსეთი. ანუ აფრიკა არის დაახლოებით ორჯერ უფრო დიდი ტერიტორია სინამდვილეში ვიდრე რუსეთი. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ გვესმოდეს ამ რუკას რომ უყურებთ, რამდენად გაწელილი არის სინამდვილეში ეს რუკა. თუმცა ამ ვიდეოს მთავარი მესიჯი ეგ არის, რომ მთავარი იდეა ამ ვიდეოს ის იყო, რომ მიუხედავად იმისა, რომ ზაფხულში უფრო ახლოს არის სამხრეთ ნახევარსფერო და ზამთარში უფრო შორს, დიდად მკაცრი სეზონები არ აქვს ვიდრე ჩრდილოეთ ნახევარსფეროს.